თელავის დემოკრატიული ჩართულობის ცენტრში დღეს პროექტის საზოგადოების ჩართულობისა და თანამშრომლობის პროგრამა სამართლებრივი განათლებისთვის პრეზენტაცია გაიმართა. შეხვედრას მედიისა და არასამთავრობო სექტორის წარმომადგენლები დაესწრნენ. პროგრამა, რომელიც ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის ანტინარკოტიკული საერთაშორისო ბიუროს მხარდაჭერით ხორციელდება სამთავრობო სტრუქტურების, ადგილობრივი თემის, საჯარო სკოლების, კერძო სექტორის, არასამთავრობო ორგანიზაციების და საერთაშორისო საზოგადოების მიერ მოზარდთა შორის დანაშაულის პრევენციას და სამართლებრივი ცნობიერების ამაღლებას ემსახურება. აღნიშნულ პროექტს პარტნიორობა საქართველოს შინაგან საქმეთა, განათლების, იუსტიციის, ასევე სპორტისა და ახალგაზრდობის სამინისტროები უწევენ. დღეს ჩვენ ქალაქ თელავში ვაკეთებთ აღნიშნული პროგრამის პრეზენტაციას, კერძოდ კი ორი კომპონენტის პრეზენტაციას. ეს არის სამართლებრივი განათლების კომპონენტის პრეზენტაცია სკოლებისათვის და სათემო ახალი კომპონენტის პრეზენტაცია არასამთავრობო სექტორისათვის. დღეს დაიწყო კახეთის რეგიონში, სულ 1 წლის განმავლობაში ვიმუშავებთ 4 რეგიონში, ეს არის კახეთი, ქართლი, შიდა ქართლი, სამეგრელო და სამცხე-ჯავახეთი. დღეს ჩატარდა ძალიან მნიშვნელოვანი შეხვედრა, სადაც იყო დაყენებული სასიცოცხლო მნიშვნელოვანი საკითხი, რაც გულისხმობს დანაშაულის პრევენციას. აქამდე ამ კუთხით არაფერი არ გაკეთებულა, თუმცა დღეს PH International-მა შემოგთავაზა საგრანტო კონკურსი, სადაც აუცილებელია არასამთავრობოების და სათემო ორგანიზაციების ჩართულობა.